მას შემდეგ რაც ვიცე-პრეზიდენტმა JD Vance-მა განაცხადა, რომ ირანი დათანხმდა ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ინსპექტორების ქვეყანაში შეშვებას, პრეზიდენტმა ტრამპმა დღეს დილით Truth Social-ზე გამოაქვეყნა პოსტი, სადაც ნაწილობრივ თქვა, რომ თუ ისინი ამას არ დათანხმდებოდნენ, მოლაპარაკებები აღარ გაგრძელდებოდა. დღეს ირანელები ოფიციალურად აცხადებენ, რომ ამ ომს არ დათანხმებულან. ახლა მოусმინეთ. ორივე დავაზე პასუხი არის არა. ჩვენ არ ქონია შეხვედრა ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს გენერალურ დირექტორთან. და არც გვაქვს გეგმები, რომ სააგენტომში ამოსმოს ირანის დაზიანებული ბირთვული ობიექტები. შეერთებული შტატებისა და სიონისტური რეჟიმის სამხედრო აგრესიის გამო, ორივე უსაფრთხოების მიზეზების გამო. პრეზიდენტმა ტრამპმა ოვალურ კაბინეტში ორშაბათს განაცხადა, რომ თუ ირანი არ შეასრულებს შეთანხმების პირობებს, ის გააკეთებს იმას, რაც საჭიროა. მომდევნო 60 დღე განმავლობაში ყურადღება გამახვილდება ირანის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებული საკითხების გადაჭრაზე და ხორმუზის სრუტის ღია შენარჩუნებაზე. საწყისი შეთანხმების ზალაში შესვლის შემდეგ მილიონობით ბარელი ნედრი ნავთობი ყოველდღიურად ტოვებს სპარსეთის ყურეს. გუშინ ჩვენ მივიღეთ მეტი ნავთობი ვიდრე ოდესმე, უფრო მეტი ვიდრე ოდესმე გაუვლია სრუტეს. ალბათ ხედავთ, რომ ნავთობი უხვად გვაქვს. სრუტე სრულად გახსნილია, ეს იცით და ვაჭრობთ ვნახოთ როგორ განვითარდება ყველაფერი, მაგრამ ორი რამ გვაქვს. გვაქვს გახსნილი სრუტე და გვაქვს ქვეყანა, რომელსაც არასდროს ექნება ბირთვული იარავი. არასდროს ექნება ბირთვული იარავი. ორშაბათს ზებარის ხაზინამ ირანული ნავთობის გაყიდვა დაამტკიცა და დროებით შეაჩერა ძველი სანქციები რეჟიმის მიმართ. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის თქმით, ამ შეხავას შეერთებული შტატები გააკონტროლებს და ის განთავისუფლებული თანხა, რომელსაც ირანი მომავალში მიიღებს, ირანელი ხალხისთვის საკვების და სამედიცინო მარაგების შესაძენად იქნება გამოყენებული. ახლა არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ლიბანის შესახებ და ისრაელსა და ჰეზბოლას შორის სროლების გაცვლა. ისრაელელებმა დღეს ლიბანის სამხრეთ ნაწილში ჰეზბოლას შეიარაღებული ჯგუფი დაარტყეს. მათი თქმით, მათ ჰქონდათ დაზვერვის ინფორმაცია. დაზვერვის ინფორმაციით ამ მებრძოლებს მათი ძალების წინააღმდეგ თავდასხმა ჰქონდა დაგეგმილი. ტრამპმა გაზარდა ზეწოლა, როდესაც განაცხადა, რომ თეირანი დათანხმდა ღრმა ბირთვულ ინსპექციებს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში და რომ არ იქნება ახალი მოლაპარაკებები, თუ რეჟიმი შეეცდება ამ ძირითადი პუნქტის თავიდან აცილებას. ირანის პასუხი მოულოდნელად მოვიდა. თეირანის ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ისინი არ დათანხმებულან ახალ ბირთვულ ვალდებულებებს და უარყვეს, რომ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს უკვე აქვს თავისუფალი გზუფალი გზა ბირთვული პროგრამის გულში დასაბრუნებლად. ირანი ცდილობს თავის საზოგადოებას აჩვენოს, რომ არ დაემორჩილა. სწორედ აქ ჩნდება განხეთქილება. ვაშინგტონი საუბრობს შეთანხმებაზე, თეირანი ამბობს არ დავთანხმდი და მსოფლიო ხედავს კუთხეში მოქცეულ რეჟიმს, რომელიც ცდილობს მიიღოს ფული დობის მიცემის გარეშე. რა მიიღო ირანმა რეალურად? რატო ემუქრება დონალდ ტრამპი მოლაპარაკებების კარის დახურვით? როგორ აპირებს თეირანი ამ მდგომარეობიდან გამოსვლას ისე, რომ დამარცხება არ აღიაროს? ახლავე ყველაფერს გეტყვი. თუ მოგწონს ასეთი პირდაპირი და გულწრფელი კონტენტი, არ დაგავითხრდეს გამოწერა, რადგან აქ ყოველდღე ასეთ ვიდეოებს ვაქვეყნებთ. დონალდ ტრამპმა გამოაქვეყნა, რომ ირანის სრულად და მთლიანად დათანხმდა ბირთვული ინსპექციების უმაღლეს დონეს მომავალში. ეს ფრაზა თეირანისთვის პირდაპირი გაფრთხილება იყო, რადგან შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მოლაპარაკებების გაგრძელება ერთ მარტივ პირობას დაუკავშირა. ან რეჟიმი დათანხმდება რეალურ კონტროლს, ან არ იქნება შეთანხმება ზეწოლის შემსუბუქებაზე. დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკული გემები რეგიონში რჩებიან, საჭიროების შემთხვევაში ბლოკადის აღსადგენად. მისი თქმით, ორშაბათს ჰორმუზის სრუტეში 19 მილიონი ბარელი ნავთობი გაიარა, მაშინ როცა საწყისი შეთანხმება მარშრუტს ღიად ტოვებდა. მესიჯი მარტივი იყო. ვაჭრობა შეიძლება გაგრძელდეს, მაგრამ მეთვალყურეობის ქვეშ. ირანმა უპასუხა და ამერიკული ვერსია უარყო. ირანის ხელისუფლებამ განაცხადა, რომ ბირთვულ პროგრამაზე ახალი შეთანხმება არ ყოფილა და საერთაშორისო ინსპექტორებისთვის ობიექტებში შესვლის ნებართვა არ არსებობს. ამ უარმა განგაში გამოიწვია, რადგან აჩვენებს, რომ თეირანი ცდილობს მოლაპარაკების პროცესის და შიდა საზოგადოებისთვის მიწოდებული ნარატივის გამიჯვნას. გარედან რეჟიმს რესურსებზე წვდომა სურს. შიგნით კი ცდილობს თქვას, რომ არ დათმო. დონალდ ტრამპმა უკვე გააფრთხილა ორშაბათს 2026 წლის 22 ივნისს, რომ გააკეთებდა ყველაფერს, რაც საჭირო იქნებოდა, თუ ირანი შეთანხმებას არ შეასრულებდა. ეს ფრაზა მარტო არ იყო. ის მაშინ გაჩნდა, როცა ირანის რეჟიმმა დაიწყო ვაშინგტონისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე კამათი, განსაკუთრებით ბირთვული კონტროლისა და განთავისუფლებული თანხების გამოყენების შესახებ. ფინანსური საკითხი ერთ-ერთი ყველაზე მგრძნობიარეა.
ამერიკული წინადადება ითვალისწინებს, რომ ირანისთვის გათავისუფლებული სახსრები შეიტანება კონტროლირებად ანგარიშზე და მათი გამოყენება მოხდება მხოლოდ საკვებისა და სამედიცინო მარაგების შესაძენად, რომლებიც შეერთებული შტატებიდან იქნება შეძენილი. ფაქტობრივად, ფული თავისუფლად არ შევა რეჟიმის ბიუჯეტში. ის გამოყენებული იქნება სიმინდის, ხორბლის, სოიოს, მედიკამენტებისა და ძირითადი საჭიროებების შესაძენად ირანის მოსახლეობისთვის. დონალდ ტრამპი ამას ჰუმანიტარულ დახმარებად და ამერიკელი ფერმერებისთვის გამარჯვებად ასარებს. თეირანს ეს ფორმულირება არ მოეწონა. ირანის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა აბდელ ნასერ რემატიმ განაცხადა, რომ ირანს არ ექნება ვალდებულება შეიძინოს სასოფლო სამეურნეო პროდუქცია შეერთებული შტატებიდან და რომ ეს რესურსები შეიძლება გამოყენებულ იქნას სხვა არასანქცირებული საქონლის შესაძენად. ეს რეაქცია აჩვენებს დაპირისპირების მასშტაბს. ვაშინგტონი ითხოვს მონიშნულ, კონტროლირებად და შეზღუდულ ფულს. ირანი კი სურს თავისუფლება გადაწყვიტოს, როგორ დახარჯოს იგი. ორი პოზიციის განსხვავება აჩვენებს, რატომ შევიდა მოლაპარაკება ჩიხში. კატარი ამ მექანიზმის ცენტრშია, რადგან ირანის გაყინული რესურსების ნაწილი დოხას უკავშირდება. ვაშინგტონსა და ყატარს შორის განხილული გეგმა საშუალებას მისცემდა, რომ მილიარდობით დოლარის ირანული აქტივები ჰუმანიტარული ხარჯებისთვის გამოყენებულიყო. დავიწყოთ ყატარში შენახული 6 მილიარდი დოლარით. ოფიციალური არგუმენტი ისაა, რომ ფული პირდაპირ რეჟიმს არ გადაეცეს. მიუხედავად ამისა, ყატარის მონაწილეობა უსაფრთხოების ანალიტიკოსებს შორის მძაფრი კრიტიკის საგნად იქცა. დისკომფორტი ყატარის რეგიონში არსებული პოლიტიკური წარსულიდან გამომდინარეობს. კრიტიკოსები არნიშნავენ, რომ დოხა ადრე ჰამასის ლიდერებს მასპინძლობდა, თალიბანთან არხებს ინარჩუნებდა და მუსლიმთა საძმოსთან დაკავშირებულ ჯგუფებთან ახლოს მოქმედებდა. ASEAN-ის ხაზინამ ასევე გამოაცხადა ზომები 2026 წლის მაისში ჰამასსა და მუსლიმთა საძმოსთან დაკავშირებული ქსელების წინააღმდეგ, რითაც კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რომ ეს კავშირები ვაშინგტონის ყურადღების ცენტრში რჩება. ამიტომ ყატარის ფინანსური კონტროლის მექანიზმად დანიშნა უნდობლობას იწვევს იმ წრეებში, რომლებიც თეირანზე მაქსიმალური ზეწოლის მომხრეები არიან. კრიტიკა იმაში მდგომარეობს, რომ მაშინაც კი როცა ფული საკვებსა და მედიკამენტებს ხმარდება, ირანის რეჟიმს ბიუჯეტში მეტი თავისუფლება უჩნდება. თუ თეირანს არ უწევს საკუთარი რესურსების ძირითადი პროდუქტებისთვის დახარჯვა, მას მეტი საშუალება რჩება სხვა სფეროებისთვის, რაც ვაშინგტონს, ისრაელსა და სპარსეთის ყურის მოკავშირეებს აშფოთებთ. ეს არის ის ხარვეზი, რომელსაც ანალიტიკოსები მიუთითებენ. ჰუმანიტარული დახმარება შეიძლება მოსახლეობას შეუმსუბუქოს მდგომარეობა, მაგრამ ასევე შეიძლება რეჟიმის ელიტას საშუალება მისცეს, რომ ფინანსები, გავლენა და ისრაელური ქსელები ხელახლა მოაწყოს. ჯეიდუანსის ჩაერთო ამ დისკუსიაში და განმარტა, რომ ნებისმიერი ირანული აქტივის განთავისუფლებას ამერიკისა და ყატარის დამტკიცება დასჭირდება, სანამ ის გამოყენებული იქნება. წინადადება ცდილობს ერთდროულად 3 მიზანი გააერთიანოს. ირანი მოლაპარაკების მაგიდასთან შეინარჩუნოს, ამერიკელი ფერმერები დაასაჩუქროს და შეამციროს რეჟიმის მოკავშირე ჯგუფებისთვის არაპირდაპირი დაფინანსების რისკი. ლიბანში დაძაბულობა კვლავ უკავშირდება თეირანის მიერ მხარდაჭერილ ჯგუფებს. ვაშინგტონისთვის ბირთვული საკითხი იზოლირებული არ არის. იგივე რეჟიმი, რომელიც ინსპექციებზე საუბრობს, ასევე ინარჩუნებს გავლენას მილიციებსა და ორგანიზაციებზე, რომლებიც ისრაელსა და სპარსეთის ყურეში შეერთებული შტატების ბაზებს ემუქრებიან. სხვაობა ახლა იმაშია, რომ ტრამპს აღარ სურს თავიდანვე რესურსების გათავისუფლება და შემდეგ ქცევის მოთხოვნა. საჯარო ზეწოლა მიუთითებს, რომ მას სურს ჯერ მიიღოს თვალსაჩინო დათმობები, სანამ რეჟიმს რაიმე დიდ სარგებელს მისცემს. თეირანი ცდილობს გამოცადოს ეს ზღვარი, როდესაც უარყოფს შეთანხმების გარკვეულ პუნქტებს საკუთარი მოსახლეობის წინაშე. თეთრი სახლი პასუხობს, რომ თუ არ იქნება ინსპექცია და ბირთვული გამჭვირვალობა, დიპლომატიური გზა არ იარსებებს. ირანი რთულ მდგომარეობაშია. სჭირდება ეკონომიკური შვება, სჭირდება სრუტის გახსნილად შენარჩუნება, რათა შეამციროს პირდაპირი დაპირისპირების რისკი და სჭირდება შიდა კაპიტულაციის შთაბეჭდილების თავიდან აცილება. ამავე დროს ის უპირისპირდება ამერიკის პრეზიდენტს, რომელმაც შეთანხმების ყოველი დეტალი საჯარო ზეწოლის იარაღად აქცია. 60 დღიანი ვადა ძალის გამოცდის ტესტად იქცევა. ამ პერიოდში ვაშინგტონი ელოდება გადამოწმებად ქმედებებს და არა მხოლოდ განცხადებებს. ირანმა უნდა აჩვენოს, დაუშვებს თუ არა ინსპექციებს, გახსნილად დატოვებს თუ არა ჰორმუზის სრუტეს და დათანხმდება თუ არა ჰუმანიტარულ შესყიდვებზე მიმული თანხების გამოყენებას, რომლებიც კონტროლდება. რეჟიმი ცდილობს დრო მოიგოს, მაგრამ ტრამპი ცდილობს ეს დრო თეირანისთვის უპირატესობად არ იქცეს. კატარი კვლავ რჩება შემაწუხებელ ფიგურად. კატარს ვერ ჩავთვლით სანდო მეთვალყურეთ, თუ მისი რეგიონული წარსული არ იქნება განხილული. მოლაპარაკებები კვლავ მიმდინარეობს, მაგრამ პოლიტიკური გზავნილი უკვე გაცემულია. ტრამპი იმუქრება, რომ დაასრულებს საუბარს, თუ ირანი ძირითადი პირობებიდან უკან დაიხევს.
ირანი პასუხობს, რომ არ დათანხმებულა. თეირანი შეასრულებს შეთანხმებას, თუ კვლავ გამოცდის შეერთებული შტატების მოთმინებას. მე ვარ მილსონ ალვესი, გლობალი ინტერნაციონალისტი და ჩემი მიზანია ყოველ დღეს სიმართლით კარგად ინფორმირებული ყავდე. სიახლეების მულები ვიდეოს აღწერაშია. მოიწონე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაერთო მილსონ ალვესის საზოგადოებაში.